Ewan Handel, arsa khumaru ambavi. Qoeloze metad menedjeris tsulda. Amaz ramdes ukhel mevida. Amdil trotsa univer makhshi shavlis kamashi gachrili lugarit shevida menedjeris admi sakuter sidzulvis neba darto shavadgas siebuli qo ikamde vidre ar chaakhshobda qola sva sidzulvis, romesats ki gznobda. Menedjerma itsoda. Amashi darzmnebuli iqo. Და მისი ეს ცოდნა, ეს თავდაჯერებული დამცინავი მწყალობელი ღიმილი, ეს ცოდნა კვებავდა სიძულს, ასაზრდოებდა, აიზულებდა მას შავი საფუარივით ამოსულიყო, ებუხბუხა, ედუხა. ლუგარი იყო მეტალის მყარი თავდაჯერება მის მუცელზე. იარაღი თაყვანის მცემლისგან მიიღო ვენაში, მაშინ როცა კარგი დღეები ჰქონდა. კარგ დღეებს თან სდევდა ბევრი თაყვანის მცემელი და ბევრი საჩუქარი. დრო და დრო იგონებდა კარგ დღეებს. ისინი ზოგჯერ უკან ბრუნდებოდა საშინლად კბილი ნოსტალგიით და მტკივნეული მოგონებების ტალღებში მთქავდა. დრო და დრო იხსენებდა სინათლეს და აპლოდისმენტებს და დილამ მშვიდობისა ნიკ, ეს ხმა, საძულველი ხმა, მკვეთრად შეჩერდა. დილამ მშვიდობისა მისტერ ატკინს, თქვა მან. ატკინსი იღიმებოდა. ღიმეს წარმოადგენდა წვრილი რკალი მის ვიწრო სახეზე. წვრილი უსიცოცხლო რკალი სასაცილოდ მეჩხერი ულვაშის ქვეშ. სულივით პირალესილ სახეზე. მენეჯერ შავით მაქონდა. ოსტატურად დაევარცხნა მელოტი ადგილის დასაფარად. ნაცრისფერი წვრილზოლიანი კოსტიუმი ეცვა. ღირ კილოში მიხაკს ატარებდა. როგორც ამ ქვეყნად არსებული ყველა უნივერ მაგის ყველა მენეჯერის კარიკატურა. მზადხარ უკანასკნელი მოქმედებისთვის, იკითხა მან. დიახ, მისტერ ატკინს. უკანასკნელი მოქმედება არა ნიკ, კითხა ატკინს მაღიმებით. დღეს ფარდა ეშვება ხომასია. ყველაფერი დღეის მერე მთავრდება. ყველაფერი ჩვეულ წესრიგს უბრუნდება დღევანდელი დღის შემდეგ. გიახ, მისტერ ატკინს, თქვა. დღეს უკანასკნელი მოქმედებაა. მაგრამ არავითარი ტაში და თავის დაკვრა, ხომ ნიკ? ნიკი არ ერქვა. რენდოლფ ბლერი ერქვა. სახელი, რომელმაც 4 კონტინენტის თეატრალურ აფიშებზე გაირწმინა. ატკინსმა ეს იცოდა და შესაძლოა იცოდა იმ დღესაც, როცა დაიქირავა. მან ეს იცოდა. ამიტომ სახელი ნიკი იყო დამატებითი ეკალე მისი მიმდინარე სტატუსის შემახსენებელი. გამანადგურებული ვერაგობა, რომელიც ღაღადებდა. აი რა რიგ დაეცნე მძლიერნი. მე ნიკი ამქვია, თქვა მკვეთრად. ატკინსმა თითები გაადგაცუნა. მართალია, სულ მავიწყდება. მაინც როგორო, რენდოლფ რაღაცო, კლერი, ფლერი, შმერი, შენი სახელი ნიკ, ჩემი სახელია რენდოლფ ბლერი, თქვა. წარმოიდგინა, რომ ეს დიდი ღირსებით წარმოთქვა. წარმოიდგინა, რომ ეს ისე თქვა, როგორც ჰამლეტი გამოაცხადებდა დანეის პრინცი ვარო. მას შეეძლო გაეხსენებინა კარგი დღეები, როცა სახელი რენდოლფ ბლერი იყო ათასი ქალაქის ჯადოსნური გასაღები. მას შეეძლო გაეხსენებინა ხელებად რთულებული სასტუმროს ადმინისტრატორები, მეტრდოტელები, რომლებიც თავს დასტრიალებდნენ ახალგაზრდა გოგოები, რომლებიც ცდილობდნენ მის ტანსაცმელს შეხებოდნენ. ტელეფონის ოპერატორებსაც კი ემატებოდათ პატივის ძემა, როცა მის სახელს გაიგონებდნენ. რენდოლფ ბლერი, ეს სახელი მის გონებაში მანათობელი ასოებით იყო აღბეჭდილი. რენდოლფ ბლერი სინათლე უესრად ათამაშდა და შემდეგ გაიცრიცა. მუცელზე ლუგერის ფოლადის ცივი შეხება იგზნა. შეუმჩნეულად გაიღიმა. თქვენიც ჩემი სახელი არა, მისტერ ატკინს? დიახ, თქვა ატკინსმა. ვიცი, მესმის ხოლმე ზოგჯერ. მაშინ უესრად ცნობის მოყოლეობა მიფეთქა. მართლა? იკითხა. ხო, მესმის ხოლმე. ხალხი დრო და დრო კითხულობს, მაინც რა დაემართაო რენდოლფ ბლერს. ვიცი შენი სახელი. ხელში იგრძნო ატკინსის ნესტრის ჩხვლეტა. იგრძნო შხამი, როგორ მოედო სისხლის მდინარებას. მაინც რა დაემართა რენდოლფ ბლერს. ერთმა კომიკოსმა წარმოთქვა ეს ფრაზა ორი ოდე კვირის წინ სატელევიზიო გადაცემაში და მაყურებელი სიცილით დახოცა. რენდოლფ ბლერი. ოდესღაც სახელგან თქმული რენდოლფ ბლერი. ახლა არაფერი არავინ ხუმრობა ტელევიზიის კომიკოსებისთვის. დავიწყებული სახელი, დავიწყებული სახე. მაგრამ ატკინს ემახსოვრება. სამარადისოდ ემახსოვრება რენდოლფ ბლერის სახელი, სახე და საშინელი ძალა. ნუ, დაიწყო და მერე მკვეთრად გაჩერდა. რა ნუ? ნუ მაწვევი ასე, მისტერ ატკინს. მე გაწვევი ნიკ? იკითხა ატკინსმა გულუბრყვილოდ. მოეშვია ნიკის სახელს. უკაცრავად, მისტერ ბლერ, თქვა ატკინსმა. უკაცრავად. გამოვიწყდა ის ველაპარაკები. მეგონა ბებერ ლოცს ველაპარაკებოდი, რომელმაც მოახერხა დროებით სამუშაოზე მოწყობილიყო. მორჩი. რამდენიმე კვირით. დამავიწყდა რომანდელ ბლერს ველაპარაკებოდი, რენდოლფ ბლერს, უდიდეს ლოთ ფაზარას მთელ. მე არ ვარ ლოთი და იყვირა. ლოთი ხარ, აბარა, თქვა ატკინსმა. ლოთებს მე ნუ მასწავლე. მამა ჩემი იყო ლოთი, ხანსად ეგდო ხანსად. ყვირალა ისტერიკული ლოთი. ამასთან ერთად ვიზრდებოდი ნიკ. ვხედავდი ბებერი როგორ ებრძოდა თავის გამოგონილ ურჩხულებს, როგორ კლავდა დედაჩემს ნაბიჯ-ნაბიჯ. ისე რომ არაფერი მითხარ ლოთებზე. გაზეთებსაც რომ არ გამოეცხადებინა ჩვენი ლოთობის შესახებ მთელ მსოფლიოში, მე მაინც შევამჩნევდი, რომ ლოთ ბაზარა ხარ. რატომ დამიქირავე?
კითხა. იყო სამუშაო ადგილი, რომელიც უნდა შევსებულიყო და ვიფიქრე, რომ შენ შეძლებდი შეგევსო. თქვენ იმიტომ დამიქირავეთ, რომ ჩემი დაგესვლა შეგძლებოდათ. Ну, ხარ სასაცილო, თქვა ატკინსმა. შეცდომა დაუშვით, იმ კაც არ გესვლავთ. მართლა? იკითხა ატკინსმა შემპარავად. შენ შარიანი ლოთები რომ არიან ისეთი ხარ, აგრესიული? მამა, ჩემი შარიანი ლოთი იყო თავიდან. შეზრუნების მედიკაცი ეცემა სახლში. ერთადერთი რამ, რასაც არ ურტყამდა, ბოთლი იყო. როცა რაღაცებმა კედლებიდან დაიწყეს გამოცოცება, მაშინ უკვე აღარ იყო ისეთი შარიანი. მაშინ ყვირალა, მტირალა ბავშვი გახდა, რომელიც დედაჩემის კლავებს აფარებდა თავს. შენ შარიანი ლოთი ხარ, ნიკ? ჰა? მე არა ვარ ლოთი, თქვა. წვეთიერ დამილოვია მას შემდეგ, რაც სამუშაო მივიღე. თქვენ ეს იცით. რატომ? გეშინია, რომ ავნებ შენს შემოქმედებას? ატკინსი უმობლად იცინოდა. რაღაც არ ეტყობა, რომ ეს როდისმე გაწუხებდა ძველად. სხვა ამბავია, თქვა. მე მინდა დაუბრუნდე. მე ეს სამუშაო იმიტომ ავიღე, მინდოდა ისევ მეგზნო. მეგზნო მუშაობა. არ უნდა დაგეგესლეთ. არც კი იცით, რას აკეთებთ. მე? დაგესლე? მოიცა, ნიკ, ნუ ხარ სულელი. მაშინ სამუშაო მოგეცი ხომ ასია? ყველა სხვა მსურველს შორის შენ ამოგირჩია. და ვითომ რატომ უნდა გესლავდე, რა სისულელია, ნიკ? სამუშაო კარგად შევასრულე, თქვა იმის იმედით, რომ ატკინსი იტყოდა სიმართლეს, მართალ სიტყვას იმის მოლოდინით, რომ ისეთ სიტყვას ეტყოდა, რომელიც მის სიძულს გააცამტვერებდა. თქვენ იცით, რომ სამუშაო კარგად შევასრულე. ნუ თუ, თქვა ატკინსმა, მე ვფიქრობ, რომ შენ სამუშაოს საძაგლად შეასრულე, ნიკ. სინამდვილეში მე ვფიქრობ, რომ შენ ყოველთვის საძაგლად ასრულებ სამუშაოს. მე ვფიქრობ, რომ შენ იყავი ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მსახიობი, რომელსაც კი როდისმეს სცენაზე ფეხი დაუდგამს. აი ამ წამს ატკინსმა ხელი მოაწერა საკუთარ სასიკვდილო განაჩენს. მთელი იმ დღის განმავლობაში, როცა სულელურ მოთხოვნებს და შეკითხვებს ისმენდა, როცა თავის სკამზე იჯდა და უთვალავი სახეზე დაწყდებოდა, ატკინსის მოკვლაზე ფიქრობდა. მექანიკურად ასრულებდა სამუშაოს, გაღრმავებული სახე გამოეფინა საჯაროდ, მაგრამ მისი გონება მხოლოდ ატკინსის კვლელობის მექანიზმს დასტრიალებდა. ეს როლი სწავლას წააგავდა. გონებაში ისევ და ისევ გადიოდა ყოველი ნაბიჯის რეპეტიციას. მაღაზია დაიკეტება საღამოს 5 საათზე. თანამშრომლებს ერთი სული ექნება შინ ოჯახებში დაბრუნდნენ. ეს იყო დამქანცველი გამოწამებელი, რამდენიმე კვირა, რომელიც ამ საღამოს დამთავრდებოდა და თანამშრომლები გაწვირდებოდნენ ქუჩებში, მეტროში და სახლებში საყვარელ ადამიანებთან შესახვედრა. საკუთარი თავის სასოწარკვეთილი სიბრალური ტარგასავით წამოვიდა და ზედ გადაუარა. ვინ არიან ჩემი საყვარელი ადამიანები? იკითხა უხმოდ. ვინ ველოდება ამ საღამოს? ვიღაც ელაპარაკებოდა, დაბლა დაიხედა, თავი დაუქნია. დიახ, მექანიკურად თქვა. კიდევ რა გნებავთ? პიროვნება ლაპარაკს განაგრძობდა. სანახევროდ უსმენდა, სულთავს უქნევდა, იღიმებოდა. კარგ დღეებში ბევრი საყვარელი ადამიანი ჰყავდა. ქალები, იმაზე მეტი ქალი, ვიდრე დათვლას შეძლებდა. დიდარი ქალები და ახალგაზრდა ქალები, მოქანცული ქალები და ნორჩი ყმაწვილი გოგოები. სად იყო 10 წლის წინ ამ დროს? კალიფორნიაში? დიახ, რა თქმა უნდა, ფილმის საქმეზე. რა უცნაურად ეჩვენებოდა მზიან ქვეყანაში ყოფნა წლის ამ დროს. გამაზა ფილმი. არ უნდა და სულ არ უნდა, მაგრამ უნუგეშო მთვრალი იყო იმისთვის, რომ რამდენი დღე. შეუძლებელია ფილმის გადაღება, როცა ვარსკვლავი არ მოდის გადასაღებ მოედანზე. ვარსკვლავი, რენდოლფ ბლერი. ამ საღამოს ისევ ვარსკვლავი იქნება. ამ საღამოს შეასრულებს ატკინსის კვლელობას სტილისა და პეცის დაცვით. როცა ისინი მაღაზიის კარებს დაკეტავენ, როცა მყიდველები წავლენ, როცა დაუსრულებელი მოთხოვნები შეწყდება, ატკინსის ოფისში წავა. დასაცმაც არც კი გამოიცვლის. პირდაპირ ატკინსის ოფისში წავა, მიიღებს კონვერტს თავისი ხელფასით და ესვრის მას. შემდეგ ქუჩაში გაიქცევა, ქუჩაში უსაფრთხოდ იქნება. რენდოლფ ბლერი, კაცი, რომლის სახე მილიონებისთვის იყო ცნობილი, ქუჩებში ანონიმურობით დაცული იქნება. ჩანაფიქრი ირონიული იყო, იუმორის ნატამალს მოუხმოს რაღაც გულის სიღრმეში. რენდოლფ ბლერი ამ საღამოს ითამაშებს განსაკუთრებით მნიშვნელოვან როლს თავის კარიერაში და ითამაშებს მას ანონიმურად. ღიმილით, ჩაცინებებით ისმენდა მოთხოვნებს და ახლობით 5-ის ნახევარზე ხალხმა შეთხელება დაიწყო. გამოწვეული იყო ამ დროისთვის. ერთადერთი რამ, რაც სიარულის ძალას აძლევდა, იმის შეგნება იყო, რომ მალე მისტერ ატკინსი მოკლავდა. 4 საათსა და 45 წუთზე უკანასკნელ მოთხოვნას უპასუხა. შემდეგ მარტო იჯდა, ზუქანი და გაუცინარი, კედლის საათს შესცქეროდა. 4 საათი და 50 წუთი, 4 და 52, 4 და 57, 4 და 59. სკამიდან ადგა და ლიფტისკენ წაბაჯბაჯდა. სხვა თანამშრომლების ალარმს ქვითრებს იკლიდნენ. ერთი სული ჰქონდათ მაღაზიიდან გასულიყვნენ. მან ლიფტი გამოიძახა და იცდიდა. კარები გასრიალდა და გაიყო. მე ლიფტენ მოვალეობის გამო გაიყიმა. სულ დამთავრდა? ჰა? იკითხა მან.
ხო, სულ დამთავრდა, თქვა ბლერმა. შენი კონვერტი უნდა აიღო მოლარის ოფისში, მისტერ ატკინსი პერსონალურად მიხდის, თქვა. მართლა? როგორ მოხდა? მან ასე მოისურვა, უპასუხა. იქნები მის იმედი აქვს, რომ მის მიმართ კეთილი იქნები, ხა? თქვა მელიქტემ და სიცილით გასკდა. არ გაუცინია მელიქტესთან ერთად, ძალიან კარგად იცოდა რატომ მოხდა მისტერ ატკინსი პერსონალურად. ასე იმიტომ მოაწყო, რომ ჰქონოდა ბედნიერება რენდოლფ ბლერისთვის, კაცისთვის, რომელიც ადრე $5,000 გამოიმუშავებდა ერთ კვირაში. ყოველ კვირას გადაეცა სახელფასო კონვერტი $59 და $12. მაშინ პირველ სართულზე, იკითხა მელიქტემ. ხო, პირველ სართულზე. როცა ლიფტი გაჩერდა, სწრაფად გამოვიდა. პირდაპირ ატკინსის ოფისის კენ გაემართა. დივანი უკვე წასული იყო. პირქუშად გაიყიმა. ატკინსის კართან მივიდა და დააკაკუნა. ვინ არის? იკითხა ატკინსმა. მე ვარ, თქვა ბლერი. ო, ნიკ, შემოდი, შემოდი, თქვა ატკინსმა. კარი გახსნა და ოფისში შევიდა. შენი ხელფასისთვის მოხვედი? დიახ. სურდა ახლავე გაეძრო ლუგარი და სროლა დაეწყო. იცდიდა, დაძაბული იცდიდა. ჯერ ცოტა სარდალიო, ნიკ, იკითხა ატკინსმა. არა, თქვა. მოდი, მოდი, ცოტა სასმელი არავის ავნებს. არსო, თქვა. ასე მამა ჩემი ამბობდა. მე არა ვარ მამაშვილი. ვიცი, თქვა ატკინსმა. მოდი, დალია, არ გავნებს. ახლა შენი სამუშაო დასრულდა, შენი სპექტაკლი დამთავრდა. მას სიტყვას თავდაჯერებლად გაუსვა ხაზი. შეგიძლია დალიო, ამ საღამოს ცოტა ყველამ უნდა დალიოს. არა, რატომაც არა. ვცდილობ მეგობრული ვიყო. ვცდილობ რომ ატკინსი გაჩუნდა. თვალები ოდნავ გაუდიდა. ლუგერი სულადილად გამოძრა ბლერის პალტოს ქვემოდან. ის პისტოლეტს შეხურებდა. რა არის ეს? იკითხა მან. იარაღია, ცივად უპასუხა ბლერმა. მომეცი ჩემი გასამრჯელო. ატკინსმა სწრაფად გამოსწია უჯრა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხომ არ გეგონა რომ მე ვაპირებდი მომეტყუებინე? ჰა? შენ? მომეცი ჩემი გასამრჯელო. ატკინსმა კონვერტი მაგიდაზე დადო. ბლერმა აიღო. ინუბე შენიც, თქვა და სამჯერ გაისროლა. შესცქეროდა როგორ გაიშალა ატკინსი მაგიდაზე. ბოროტმოქმედებამ დააფაცურა. კარი, კარი უნდა მიაღწიოს კარამდე. ნაგვის კარლათა ფეხებში გაებლანდა და წინ გადააქანა. მაგრამ ხელების ქნევით აღედგინა წონასწორობა და წაქციოს გადაურჩა. აწონდა წონა, როგორ გაქცეულიყო სანამ მაღაზიის სიღრმეში შევიდოდა. სიდინჯე, უთხრა საკუთართავს, კონტროლი. გახსოვდა შენ რენდოლფ ბლერი ხარ. დახლები უკვე მზრუნველად დაეფალა ტურისგან დამცავი შალითებით. ამან გაახსენა სხეული, სუდარა, მკვდარი, ატკინსი. მართალია ისევ გარბოდა, მაგრამ ამჯერად გონება იმდენად მოეკრიბა, რომ შეძლო თავის საპიფარაშოსთვის შეეფარებინა. არ იცოდა რა ხანი დახვა იქ, მაგრამ როცა გამოვიდა ცხადი გახდა, რომ სრულებით დაუფლებოდა საკუთარ თავს. მისი სიარულიდან გამოსჭუია და მეფური შთამაგონებელი სიმშვიდე იმ მსახიობისა, რომელმაც კარგად იცის თავისი როლი. და როცა მიაბიჯებდა საკუთარ თავს, საყვედურობდა იმის გამო, რომ თავი ეჭირა პატარა ბიჭივით, რომელიც უეცრად აიტანა სცენის შიშმა. რენდოლფ ბლერმა ხელი ჰკრან ბრუნავ კარს. სახე დაუსუსხა ცივმა ჰაერმა, რომელიც თოვლის მოსვლას მოასწავებდა. ღრმა დამოისუნთქა, შვიდად ათვალიერებდა ხალხს, რომელიც მის თვალწინ მიიჩქაროდა ფუთებით დატვირთული. უეცრად სიცილი გაიგონა, ბავშვის წვრილი გამჭოლი სიცილი, რომელმაც ყური დანასავით გაუსერა. მოტრიალდა და მოცინარი ბიჭი დაინახა, ფერმკრთალი სახით. ბავშვი ერთი ხელი გვერდით მდგომი ხარისთვის ჩაეკიდა, მეორე ხელი და საჩვენებელი თითი ზევით აეწია და სასეირად მასზე უთითებდა. სიცილმა იმატა. კაცების ქალების სიცილი გაისმა. მისავე მხარეს ვიტრინაში სადღესასწაულო კაროსელი ჩართეს. მუსიკამ დაიგრგვინა. სიცილს შეუერთდა ხაზი გაუსვა, კონტრაპუნქტი შეუქმნა. ბლერმა იგრძნო, რომ მორეუმა ჩაითრია, რომელიც სასჭირს უქად და როგორ ჩანს არ არსებობდა საშუალება, რომლითაც ის შეძლებდა გაეჩერებინა ხმაური მოძრაობა. თითქოს ყველაფერმა პირი შეკრა მის გასანადგურებლად. შემდეგ მაღაზიიდან გამომავალი პოლიციელების დანახვამ სრულებით დააკარგვინა მხნეობა. აი გამოჩნენ და მისკენ მოიწევენ. მაშინ როცა ლუგარი მიუშვია და მაშინაც კი როცა ძალა გამოიყენეს და განაიარაღეს, გულის რომელიღაც კუნჭულში გრძნობდა, რომ ეს არარეალური იყო. ეს ყველაფერი დრამატული როლის ნაწილი იყო, რომელსაც ის თამაშობდა. ოღონდ ეს როლი არ იყო შესაფერისი იმისთვის, ვინც გამოწყობილია უნივერმაღის სანტა კლაუსის წითელ პალტოსა და შარვალში, შავ ქამარსა და ჩექმებში, ისეთ სავე სამოში, როგორიც კიდევ 3000 კაცზე ცო ქალაქში. მათ ანონიმურობას რომ შერწყმოდა, მხოლოდ თეთრი წვერი აკლდა, რომელიც მას ატკინსის ოფისიდან გიჟური გამოვარდნისას დაუვარდა. ხოლო ბავშვისთვის და იქნებ ზოგიერთ უფროსისთვისაც, რა თქმა უნდა, უწვერო სანტა კლაუსი შეიძლება სახუმარო ამბავი იყოს.